როგორც დაგპირდით, დღეს ვისაუბრებ მსოფლიოს რამდენიმე უცნაურ რუკაზე, თუმცა ეს რუკა გვაძლევს ძალიან საინტერესო ხედვას მსოფლიოსთან დაკავშირებით, მსოფლიოსთან, საქართველოსთან, ევროპასთან და ასე შემდეგ. მოკლედ, რამდენიმე რვა რუკა მექნება წარმოდგენილი, იმედია ყველას მოვასწრებ, თუ არადა სხვა გადაცემებში გაგაცნობთ. დავიწყოთ, ესე იგი, პირველით. ახლა გამოჩნდება ერთი რუკა, სადაც ნაჩვენებია ქვეყნების რეალური ზომა. ესაა ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, იმიტომ რომ რუკა, ზოგადად ბრტყელი რუკა, ორგაზომილებიანი რუკა ძალიან ამრუდებს სინამდვილეს. ეს ხდება, ესე იგი, მერკატორის მეთოდით მუშავდება ეს რუკა, ანუ რომელიც სტანდარტულად, რომელიც ვიცით, ეს იყო მე-16 საუკუნის ფლანდრიელი მოგზაური და კარტოგრაფი, ჟერარდუს მერკატორი, რომელმაც შეიმუშავა, მოკლედ, ესე იგი, ქვეყნების და ადგილების ჩახატვის ასეთი მოდელი. თუმცა რა ხდება, ესე იგი, რომ ეკვატორის ხაზი, აი რომელსაც ახლა ვხედავთ ჩვენ, ამრუდებს სხვადასხვა ადგილს, იმიტომ რომ რაც ეკვატორის ხასთან არის ახლოს, დავაკვირდეთ, ის ქვეყნები არის აბსოლუტურად ზუსტად ისე მოცემული, აი როგორც არის გლობუსზე, როგორც არის დედამიწაზე რეალურად. მაგრამ ჩვენ რომ ეს გავშალოთ, ხომ ხდება ძალიან ბევრი აცდენა, იმიტომ რომ სივრცეების ამოსება გვიწევს. სწორედ ამიტომ სინამდვილეში რუსეთი არის აი ამ ხელა, მაგრამ რუკაზე გამოსახავენ ამ ხელას. ანუ ეკვატორიდან რაც უფრო შორს მივდივართ, მით უფრო მრუდდება გამოსახულება და უწევთ შევსება გარკვეული ადგილების. ანუ შეხედეთ, ეკვატორი აქ არის, ეკვატორიც და ამერიკის შეერთებული შტატები უფრო პატარაა რეალურად, ვიდრე რუკაზე გამოსახავენ კანადაც შესაბამისად და გრენლანდიაც და ასე შემდეგ. იგივე ეთქმის, რა თქმა უნდა, სამხრეთ ამერიკას მაგალითად, ავსტრალიაც შედარებით უფრო პატარაა, არგენტინაც, ჩილეც, ბრაზილიაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ჩინეთიც სხვათა შორის. ანუ ეს არის რეალობა და ამით რომ შევხედავთ რუკა ძალიან უცნაური და საინტერესოა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, საქართველოს საერთოდ რა მხელა? საქართველო ისევ იმხელა, ანუ იმიტომ რომ არ არის ძალიან დაშორებული ეკვატორისგან და ნუ პატარა ქვეყანა, ეს დიდ ქვეყნებზე უფრო მოქმედებს ეს ვიზუალური ეფექტი. და დიდმა ქვეყნებმა იდარდონ მაგას. დიდმა ქვეყნებმა იდარდონ, თორე ჩვენ საზღვრებში დაგვაყენონ და ვიქნებით ძალიან ბედნიერები. შემდეგ რუკაზე გადავიდეთ, ესე იგი, ეს არის ჩაის მოგზაურობა, შეიძლება ასე ითქვას. ანუ ის ქვეყნები, სადაც რომლებიც არის მწვანედ მონიშნული, იქ გამოითქმება როგორც ტი და ის ქვეყნები, სადაც არის ყვითელი ფერით აღნიშნული, გამოითქმება როგორც ჩაი. იმიტომ რომ საზღვაო გზით გავრცელდა იმ ქვეყნებში, სადაც არის მწვანე და დროთა განმავლობაში სახელმა იცვალა, ეტიმოლოგია იცვალა და ჩაიდან ტი მიიღეს. ხოლო ი ყველა იმ ქვეყანაში მეტნაკლებად არის ჩაი, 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 რაღაცა მსგავსი. ანუ ჩვენთან მოვიდა სახმელეთო, ხო, ჩვენთან მოვიდა სახმელეთო გზით. ზოგადად ჩაი იღებს სათავეს ჩინეთიდან, 6000 წლის ისტორია აქვს და დაახლოებით მე-14 საუკუნემდე ჩაი, უბრალოდ 1500 წლის წინ დაიწყეს ჩაის სასმელად მოხმარება, თორემ მანამდე უბრალოდ ჭამდნენ მას, ან რაღაცა სალათებს გავს დანამატებში ხმარობდნენ. Ну, ჩინეთი თვითონ ახორციელებდა ამის ექსპორტს და მესამე იყო, ესე იგი, ფაიფურის და აბრეშუმის შემდეგ მესამე პროდუქტი იყო, რომელიც ჩინეთიდან გაქონდათ. აუ, ესე იგი, გურულებივით ეძახიან კორეელები ჩა. ჩას ძალიან ხოიდა გურულები, აგერ კორეელებიც ჩას იძახიან. შემდეგ თუ შეიძლება. აი ეს არის მოკლედ მსოფლიოში ყველაზე ღრმა მღვიმე, რომელიც მდებარეობს საქართველოში, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს და მას ქვია ვერიოვკინ კრუბერის მღვიმე. ეს არის იდეაში ორი განშტოება, ერთი არის ვერიოვკინი, მეორე არის კრუბერა და ორივე მდებარეობს აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკაში და აი ვერიოვკინის ხაზი არის 7 მეტრით უფრო ღრმა. ეს არის მსოფლიოში ყველაზე ღრმა მღვიმე, გაგიმეორებთ, 2204 მეტრის სიღრმის, რაც არის აქამდე შესწავლილი და ნუ ბოლომდე ჯერ კიდევ ვერ განხორციელდა მიზეზთა გამო მისი შესწავლა, თუმცა ამბობენ, რომ კიდევ უფრო გრძელი არის და ამაზეც მოკლედ მიდის მუშაობა. ნუ ძირითადად ექსპედიციებს ვერ აკეთებენ, მაგრამ ნუ ამბობენ, რომ როცა მოეცემოთ საშუალება, ამასაც მოკლედ შეისწავლიან ბოლომდე. ასე რომ საქართველოში მდებარეობს მოკლედ მსოფლიოში ყველაზე ღრმა ორი მღვიმე ერთდროულად. გადავდივართ შემდეგზე. ეს არის ძალიან საინტერესო რუკა. დავინახავთ ახლა ჩვენ კანადას. აი ამ წითელ ზოლში, მოკლედ რაც არის იმის ქვემოთ,
მდებარეობს ცხოვრობს კანადის მოსახლეობის ნახევარი, ანუ დაახლოებით 19 მილიონი ადამიანი. დანარჩენი 19 მილიონი ცხოვრობს მოკლედ ზემოთ. იმიტომ რომ ცივა და მაგათაც ყველაზე ესეთი დიდი ქალაქები, როგორც არის მაგათაც ტორონტო, მონრეალი, კვებეკი, ოტავა არის აკმოტავსებული. დანარჩენს ალბათ ნაწილობრივ აბალანსებს ვანკუვერი, რომელიც აქეთ აღმოსავლეთის მხარეს არის, უფრო დასავლეთის მხარეს არის მოტავსებული. ჯამში კი კანადის მოსახლეობა არის დაახლოებით 36 მილიონი. გადავდივართ შემდეგზე, შემდეგ საინტერესო რუკაზე. ეს არის მსოფლიოში დღემდე მოქმედი უძველესი უნივერსიტეტები და ახლა ამონათდება მოკლედ რამდენიმე ძალიან საინტერესო. აი ჩვენ პატარა რუკა. ანუ ეს ავიგე ახლა ეს ყველაზე, მაგრამ განათლება აქედან დაიწყო, განათლების ცენტრი და ეს იყო ყველაფერი რა. და ძალიან საინტერესოა რომ ოქსფორდი რო ოქსფორდა და კემბრიჯი რო კემბრიჯი, სინამდვილეში აი შეხედოთ აქ, ეს არის ტუნისი, 737 წელს დაარსდა მოკლედ აზ-ზატუნა, რომელიც დღემდე ფუნქციონირებს, ეს იყო მედრესე, ანუ ისლამური სასწავლებელი და 1956 წელს გადაკეთდა იგი ოფიციალურად უნივერსიტეტად. ანუ აფრიკის კონტინენტიდან დაიწყო ეს ყველაფერი. შემდეგ ახლა გადავდივართ აგერ მაროკო ფეზში, ეს არის 859 წელს დაარსებული ალ-ქარავინის სასწავლებელი, რომელმაც 1963 წელს მიიღო უნივერსიტეტის ხარისხი და ეგვიპტეში, კაიროში 972 წელს დაარსდა ალ-აზჰარის უნივერსიტეტი. 1961 წელს გახდა ის ოფიციალური უნივერსიტეტი. ეს სამივე იყო თავის დროზე მედრესე, ანუ ისლამური სწავლება და შუა საუკუნეებში ევროპას ძალიან რაღაც პერიოდში ძალიან მნიშვნელოვნად გაუსრო ისლამურმა სწავლებამ, უფრო სწორად ისლამის სამყაროში ძალიან კარგად გაღვივდა მოკლედ მეცნიერება და მედიცინა. აი შემდეგ მივდივართ უკვე ევროპაში და 1088 წელს დაარსდა ბოლონიის უნივერსიტეტი. ეხლა ეს არის პირველი დაწესებულება მსოფლიოში, რომელიც უნივერსიტეტადვე დაარსდა უმაღლეს სასწავლებლად. მხოლოდ მას მოსდევს შემდეგ უკვე ჩვენი ცნობილი ოქსფორდი 1096 წელს, ოღონდ კი არ არის ნათქვამი რომ დაარსდა, არამედ 1096 წელს უკვე მოხსენებულია რომ ისწავლება. აი ასეთი ამბავია. შემდეგ უკვე მას მოსდევს რომ არ ამერიოს მოკლედ სალამანკის უნივერსიტეტი უკვე ესპანეთის ტერიტორიაზე 1134 წელს დაარსდა და მის შემდეგ მოდის უკვე სორბონი, ანუ პარიზის უნივერსიტეტი, რომელიც 1150 წელს დაარსდა, შემდეგ კემბრიჯი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გადავდივართ ახლა შემდეგზე. ეს არის სტუმართმოყვარეობის რუკა. აი ძალიან მნიშვნელოვანი ესაა. აი აქ გაირკვევა ახლა ვინ. მოდი არაფერი არ თქვა, მიუხვდებით. მოკლედ, ხო, რაც უფრო მუქი ფერისაა, მით უფრო სტუმართმოყვარეა, რაც უფრო მოწითალო ფერისაა, მით უფრო ნაკლებად სტუმართმოყვარე ქვეყანა ყოფილა. როგორც ირკვევა, ესე იგი, კანადა ლიდერობს ამ ხრივ თურმე. ჩვენ რატო არ ვლიდერობთ? არა, არა, კარგი ფერი ვართ ჩვენ. კარგი ფერი ვართ, მაგრამ კანადა, პორტუგალია, ავსტრია, ირლანდია ყოფილან, აი ძალიან გასაგიჟებლა და ცოტათი ჩამოუვარდებით ჩვენ. არ ვიცი რატომ გამოვიდა ეგრე, მაგრამ ნუ ფაქტია რომ ამაში სამუშაო გვაქვს, იმიტომ რომ ზოგჯერ მხოლოდ იმას ვამბობთ რომ სტუმართმოყვარე ერი ვართ, მაგრამ ყველა ჩვენი არი ქართველი უდა იყოს და მარტო ისინი გვყავს და ესეთი რაღაცა. რომ ცნობადობა გვაკლია ჩვენ, ან ამ რუკის შედგენის პროცესში ქართველი არ მონაწილეობდა, თორე იქ შავი ფერი იქნებოდა საქართველოს. არ მინდა ეს შავი ფერი ახლა. ანუ სიმუქე თუ არის განსაზღვრელი? მესმის, ხო, მესმის, ხო. ხო, ნუ მოკლედ როგორც არის, შემდეგი ესე იგი რუსეთი როგორი წითელია? რუსეთი არის წითელი, ესე როგორც ჩინეთი. მაგათ უფრო სტუმრად მისვლა უყვართ ხოლმე, ოღონდ ცუდი მიზნები. ხო, და დარჩენი. ძალიან საინტერესო არის რომ აი სამხრეთ კორეასაც გადაჰკრავს ეს წითელი ფერი და ალბათ კორეელებიც არ მონაწილეობდნენ, იმიტომ რომ ჩრდილოეთ კორეაზე გასაგებია ახლა რომ რაღაცა ვერ იქნება სტუმართმოყვარე, ძალიანაც რო გინდოდეს მაინდამაინც, მაგრამ სამხრეთ კორეამ რა დააშავა, არ ვიცი, მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში ეს ფერები თამაშობს აქ. მოკლედ ბოლივია ცოტაშორის და ნუ ირანიც არ არის გასაკვირი, მოკლედ რუსეთთან ერთად ბუნებრივია. ხო, ავსტრალია კარგები არიან, ხო. მოკლედ, აი ახლა ვახოს ეს რუკა თუ არ ამის რაღაც ნაწილია ცოდინება, იმიტომ რომ ჟღალთმიანების რუკა არის ეს, ხო და მოკლედ შოტლანდიასთან დაკავშირებით რო ვისაუბრეთ, ზუსტად ესე. კი ბატონო, შოტლანდია არის ყველაზე ჟღალთმიანი ქვეყანა მსოფლიოში. შოტლანდიის სამხრეთი განსაკუთრებით. ხო. კი ბატონო, ირლანდიაც არ ჩამოუვარდება, მაგრამ ნუ ჩანს რომ მაინც შოტლანდია ლიდერობს და ეს არის საინტერესო რომ აქ წერია რომ 10% და ზემოთ ამ რუკაზე. თუმცა მე კიდევ სხვა წყაროებით გადავამოწმედა 6% უწერია შოტლანდიას, რომ 6% არის მისი ჟღალთმიანები, თუმცა საბოლოო ჯამში მაინც რომ ვთქვა, ანუ შოტლანდია არის ყველაზე წითელი და წითური. მოგეთ ამ ხრევ და ედინბურგი არის ყველაზე წითურებით დასახლებული ქალაქი მსოფლიოში. ხო, ნუ ჩვენ მოვიკოჭლებთ ამ ხრევ და 1%-ზე ნაკლებს წარმოადგენთ. უბრალოდ 1-2%-ამდეა საქართველოში თურმე და თურქეთი და საბერძნეთი და უფრო ქვემოთ არის 1%-ზე ნაკლები. აი ახლა სულ ორი რუკა დამრჩა. კიდე არ ერთი რუკა დამრჩა ბოლოს. აი ეს არის ქვეყნები, სადაც McDonald's-ი არის წარმოდგენილი და
ის ქვეყნები, სადაც მაკდონალდსი, საიდანაც მაკდონალდსი გავიდა. ერთი ისლანდია. ერთი ისლანდია, კი ბატონო, ერთი არის ბოლივია და ერთი არის ირანი. ირანი ბუნებრივია გავიდა მაკდონალდსიდან, უბრალოდ მაკდონალდსი გავიდა ირანიდან 1979 წელს, როდესაც მოხდა ისლამისტური რევოლუცია და მაშინ სხვათაშორის იმდენად დიდი იყო მაკდონალდსისადმი მოთხოვნილება, ირანმა ახალი ბრენდი შექმნა, ამფრევდა მაკდონალდსი ქვია. Რატომდე ფუნქციონირებს? როგორ ქვია ზურაბ დონალდს? აჰა, ასე მოვიციე მოგეთ. და ის კარიბის აუზის ზღვის ქვეყნებია, ხო? იქ კიდე ორი წერტილი. ხო, თუმცა ესეთი მათი ამბავი, ხო, კარგად, აი არ ჩანს რეალურად რა იყო მისეს. ბოლივიაში დაწერეს 2002 წელს, რომ არ გაამართლაო ამ ამბავმა და 2009 წელს ისლანდიამ გააკეთა განცხადება, რომ ეკონომიკური კრიზისის გამო სინამდვილეში ამბობენ, რომ ეს იყო უბრალოდ თავრომის გადაწყვეტილება იხელთათ, რომ არაჯანსაღი საკვები გამოეძებებინა ქვეყნიდან. დიდი მადლობა.